საგამშნობის დაკმაესოს ეთერში ხართ, რომ გითხრათ, ანუ რამდენი ხანი აქაც ყოფები, რა გეგმები გაქვთ, გქონდათ თორა რაიმე ინციდენტს აქციის მონაწილეების კიდე? რეალურად ჩვენ ვადენებთ თვალყურს იმას, რომ ხელისუფლება და მოძალადე ჯგუფები, მარგინალიზებული ჯგუფები მოქმედებენ სინქრონულად. აი რამდენიმე მაგალითს ჩამოვუთვით თქვენ მაყურებელს მაგალითად. პირველი და უმთავრესი, ჩვენ ხელისუფლებამ არ მოგცა იმის საშუალება, რომ აქ შემოგვეტანა გენერატორი, შესაბამისად ვერ ჩავრთეთ მიკროფონი, შესაბამისად ვერ ჩავრთეთ დინამიკები. ეს იყო პირველი მცდელობა იმისი, რომ ჩვენი აქცია გადაებარათ აი მოძალადე ჯგუფებს. მეორე რაც იყო ის, რომ ან ძალიან ხშირად ცდილობენ ბოთლების როლას, იგინებიან ლოცვის შემდეგ დედას გვაგინებენ, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ჩვენი ფსიქოლოგიური ტერორი მოახდინონ, მაგრამ მინდა მათ ვუთხრა, რომ ეს არ გამოზდით, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვართ, ძალიან მხნედ ვართ და აქ ვიქნებით მანამ, სანამ გიორგი გახარი არ გადადგება. ჩვენ ეს პირობა მივეცით მაკოს, ჩვენ ეს პირობა მოგეცით თქვენ ჟურნალისტებს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც 20 ივნისის ხლიან ხამეს გიორგი გახარიას გაცემული ბრძანების შედეგად დაზარალდა. ადამიანებს, რომლებმაც შესწირა საკუთარი ჯანმრთელობა და ვეღარასოდეს ვეღარ დაიბრუნებენ ხედველობას. აი ამ ადამიანების გამო ვდგავართ აქ და ვიცავ ჩვენი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას ბოლომდე. თქვენი თანამოაზრები რამდენიმე საათია, რაც უშედეგოდ ითხოვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, რომ მოხდეს პოლიციის კორდონის გახსნა და გადმოვიდნენ აქ, თუმცა ამ დრომდე ეს მოთხოვნა არ სრულდება. უბრალოდ დავასრულებ შეკითხვას, როდემდე აპირებთ აქ დარჩენას და უნდა ველოდოთ თუ არა თქვათ, ხომ არ აპირებთ, რომ რაღაცნაირად მოხდეს კორდონის გარღვევა და ისე დაიკავოთ ეს ტერიტორია? უნდა აღინიშნოს ის, რომ ჩვენ არ ვართ მოძალადეები, შესაბამისად ჩვენ კორდონს ვერ გავარღვევთ და არ გავარღვევთ. უბრალოდ ჩემმა მეგობრებმა ახსენეს და ჩატშიც მივიწერე მეგობრებთან, რომ აი ნებისმიერი მიმართვა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან არის დროის კარგვა, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და ეს მოძალადე ჯგუფები მოქმედებენ ერთად. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ამის, რომ სახეზე ვცნობთ უკვე ადამიანებს, რომლებიც ხვდებიან ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან, როდესაც ავდივართ, როდესაც პრაიდის დარბევა უნდათ, როდესაც 14 ივნისს თუ არ ვცდები, აღარ მახსოვს, ვიდექით კანცელარიის კიბეებთან და ვიცავდით სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. ერთი და იგივე მართული ადამიანები ეს გამოყენებით ხდება ჩვენი პროტესტის დისკრედიტაციის მცდელობა, მაგრამ არ გამოუვათ, იმიტომ რომ ხვალაც აქ ვიდგებით, ზეგაც აქ ვიდგებით, მანამ სანამ გიორგი ახარი არ გადადგება, ვართ აქ, ძალიან კარგად ვართ თან. ანუ ამ საღამოს რჩებით აქ ბოლომდე? ქალბატონ ნინო, თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? ნინო დანელიასთან გადავალ მე შეკითხვით და მაშინ დავაზუსტებ კითხვას, რომ ანუ ამ საღამოს რჩებით თუ არა აქ, ანუ ბოლომდე იქნებით თუ არა, იმიტომ რომ აქციის ორივე აქციის მხრიდან გვესმის ერთ და იგივე მოთხოვნები, რომ ისინი არ წავლენ, თუმცა კორდონს ფირმა აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ მათ წაართვეს ეს ადგილი, სადაც უნდა ჩაეტარებინათ დაანონსებული აქცია. ამიტომ საინტერესოა, რას აპირებთ? ჩვენ ვიდგებით აქ, როგორც ნოდარმა თქვა, იმიტომ რომ იცით რა არის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება. პირველი დღიდან 19 დღის განმავლობაში ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის მშვიდობიანი აქცია და არავითარ შემთხვევაში არც ერთი აქციის მონაწილე არ მიმართავს რაიმე ძალადობრი ფორმას. იქნება ეს კონტრაქციის მონაწილეების წინააღმდეგ, თუ იქნება ეს რასაკვირველი პოლიციის კორდონის წინააღმდეგ. ამიტომ ჩვენ ძალიან მშვიდობიანად ვართ იქ, სადაც დავდივართ ყოველ დღე საქართველოს სამსახურში, 7 საათიდან 12 საათამდე იყო აქამდე ეს დრო დათქმული და ჩვენი მოთხოვნა რასაკვირველი არის უცვლელი და სწორედ იმიტომ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძალადობრივი განცხადებები ისმის კონტრაქციის მონაწილეთა მხრიდან, მაგალითად თქოს ესეთი რამ, რომ გაიყვანეთ ეს ადამიანები, რომლებიც ახლა ჩვენს უკან დგანან, თორე მერე თვითონ თქვენ აგებთ პასუხს იმაზე, რაც მოხდება. აი რა უნდა მოხდეს, თუ ჩვენ მშვიდობიანად ვიდგებით აქ და ისინიც მშვიდობიანად იდგებიან იქ, სადაც ახლა დგანან, ანუ იმ ადგილას, სადაც 19 დღე საქართველოს მოქალაქეები აპროტესტებდნენ 34 ჟურნალისტის დაჭრას, ჩვენი მოქალაქეების დევნას ქუჩა-ქუჩა, სადარბაზო-სადარბაზო, ხეებს უკან ამოფარებული პოლიციელებით, მათ შორის ასევე იმ ადამიანების დევნას და ტყუების, ნადირის ტყუებით ნადირობას მოქალაქეებზე. ხო, ისინი ხა აქ დგანან აქ და ჩვენ გვესმის ანტიდასავლური, ძალიან ჰომოფობიური განცხადებები და ადამ არშანიაც კი გამოვიდა აქ, რომელიც ცოტა ხანში მოსკოვში გაემგზავრება. დიდი მადლობა.